მოგესალმებით, ამ ვიდეოში განვიხილავთ, როგორ ხდება რესურსების დამატება CSO საიტზე. რესურსების დასამატებლად უნდა გადავიდეთ Activity ჩანარჩში და რესურსის დასამატებლად დავაწყოთ AdRelax. Შემდეგ აღვიჩიოთ დავალების დამატება. Გვაქვს არჩევანი. Am შემთხვევაში ეს არის ჩემი ბიბლიოთეკა, ანუ აქ არის თავმოყრილი ის აქტივობები, რომლებიც მე შევქმენი ან გამოვიყენე მზა ბიბლიოთეკიდან, სად შეგვიძლია ვიპოვოთ უკვე მზა რესურსები, ამისათვის გადავდივართ community-ში და მოცემულ სივრცეში თქვენ შეგიძლიათ მოძებნოთ საფეხურების მიხედვით მოსწავლეთა ასაკის მიხედვით და საგნობრივი ჯგუფების მიხედვით თქვენთვის სასურველი აქტივობა, რომელიც მარტივად შეგიძლიათ გადააკეთოთ და მიიღოთ ახალი თქვენებური ვერსია. იმისათვის, რომ შექმნათ აქტივობა სუფთა ფურცლიდან, აწვევთ Create New Activity, აუცილებლად შეყვავს სახელწოდება, მაგალითად, ასევე წერთ ინსტრუქციას. Შეგვიძლია ინსტრუქცია ხმოვანიც დავტოვოთ და ასევე შეგვიძლია დაურთოთ მულტიმედიური ინსტრუქციები. Მზა რესურსებს, როდესაც განვიხილავთ, იქ ნახავთ, რომ ჩვენ შეგვიძლია აქ გარკვეული კოდური სიტყვების გამოყენებით შევქნათ ინსტრუქცია, რომლის მიხედვითაც მოსწავლეები შეასრულებენ დავალებას. Რაც შეეხება მულტიმედიურ ინსტრუქციას, როგორც ხედავთ, შეგვიძლია ფოტოს შემოტანა, ხატვა, ვიდეოს შემოტანა, ნებისმიერი ფაილის ატვირთვა, ეგრეთ წოდებული ნოუთები და ბმული შექმნა. Მოდით მე ხა ნოუთებს დავირჩევ და აი აქ ვთხოვთ ჩემს მონაწილეებს, რომ გამიზიარონ, თქვა, რომელი ხელსაწყო მოეწონათ და ჩამოწერონ აქ შესაბამისად მისი სახელი. კი ბატონო, დავადასტურებთ. Დავალება შექმნილია, მე შემიძლია რედაქტირება ჩემი დავალების ან ხმოვანი ინსტრუქციის დამატება. Მოდით შევინახავ. Შემდგომში, აი ნახეთ, ჩაჯდა ჩემს მიერ აკრეფილი ტექსტი. Შემდგომში იმისათვის, რომ დავასრულოთ ჩვენი დავალება, save-ს ვაწყებით და დავალება დასრულდა. Მოდი ახლა განვიხილოთ ჩვენი დავალების შექმნის პროცესი მზა რესურსის მაგალითად. Მოდით მაგალითისთვის, აი როგორც ხედავთ, მე მაქვს ეს ნათარგმნი, ზოგი ნათარგმნი, ზოგი ჩვენს მიერ შექმნილი, ესე ვთქვათ, რესურსები. ეს არის ქართულ ენაზე ნათარგმნი. მაგალითად, აი ეს არის შექმნილი, ესე ვთქვათ, icebreaks რო ეძახიან განწყობის შესაქმნელად და როგორც ხედავთ, აი ინსტრუქცია როგორ არის შექმნილი. მოდი ეს ვნახოთ, ხო, როგორ ხდება აი ესეთი ინსტრუქციის შექმნა. იმისათვის, რომ გადავიდეთ რედაქტირების რეჟიმში, აქტივობის ქვევით გვაქვს აი აქ სამი წერტილი, ვირჩევთ edit activity და ნახეთ სათაური, როგორც ხედავთ, და გვაქვს ეგეთი პირობითი სიმბოლოები, მაგალითად ორი წერტილი და edit ორი წერტილი, ეს ნიშნავს დააჭირე, ფანქარი, მიკროფონი და შემოწმება. ასევე მე შეუძლია დაურთო, ამ შემთხვევაში მაქვს აუდიო ინსტრუქციაც და თემატური სურათი. ეს ყველაფერი არის ხელით შექმნილი და გაკეთებული, ჩაწერილი, როგორც ხედავთ, და შემდგომში, როდესაც უკვე აქტივობას დავადასტურებ, ის გამოიყურება აი ესეთი სახით და ეს ლათინური ასოებით აკრეფილი ბრძანებები ნახეთ იქცევა გრაფიკულ გამოსახულებად და როგორც ხედავთ, აი გვაჩვენებს, ესე ვთქვათ, ინსტრუქციას, თუ რის მერე რა უნდა გავაკეთოთ.